გააქვს თუ არა სახელმწიფოს აუქციონზე გასაყიდად საყუნეთის საძოვრები. მოსახლეობის ნაწილი ირწმუნება, რომ იმ ფართობ, სადაც წლების განმავლობაში სოფელი პირუტყვს საძოვრებს, მთავრობა აუქციონის წესით ყიდის. არის კონკრეტული ინფორმაცია, რომ უნდათ შესყიდვები და მერე თავიანთი სასარგებლო მოწყობა. არანაირ უფლებას არავის არ მიცემთ, რომ სოფლის ეგ მამაპაპური ადგილი გასხვისდეს და საყუნეთში 150 კომლი ყოველდღიურად 323 სულ საქონელს, ეგრეთ წოდებული დარანეთის ტერიტორიაზე აძოვებს. დათუ მთავრობა აქ არსებულ 400 ჰექტარს გაასხვისებს, პირუტყვს ვეღარ გამოყვებავენ. სოფელში კი მოსახლეობა თავს მესაქონლეობით ირჩენს. არ შეიძლება ჩემი წილხვედრი ვინმემ გაყიდოს. ის უნდა დანაწილდეს ისე როგორც საჭიროა. ტერიტორია, რომლის გასხვისებაზეც საყუნეთში მცხოვრებლები საუბრობენ, სახელმწიფოს ბალანსია. თუმცა ადგილობრივ თვითმმართველობაში ირწმუნებიან, რომ ამ ფართობის გასხვისება არ იგეგმება და სოფელს საძოვრების გარეშე არ დატოვებენ. არავით არის აქ. არც გაყიდვა ხდება, არაფერი. თუ გაყიდვა ხდება, ყველან მე პირადად მიხეილ კაპანაძე ძურბის ქვეშ ვდებ თავს, რომ მე დაუდგები სოფელს გვერდზე. ჩვენ ვურჩევთ, რომ შეისყიდონ სათები. იძარეთ აიღონ საძოვარი. საძოვარი არ იყიდება როგორც მოგესალმება თქვა, ხო? რესპუბლიკის მასშტაბით. შეიძლება კი ბატონო. არც ვაზარებთ, არც არავის არ ვთქვია, არავის არ გაუხმაურებ ესეთ რაღაცა, რომ არც ახლა მეუბნება და ვინ დაანანოს არა, დაანანოს არა, რომ იყიდება სოფლის ვიღაცა რაღაცა დამეწვია ასე რაღაცა, ვიღაცას რაღაცას დათქვა. უნდა საძოვარი აიღო კი ბატონო, ნებისმიერ დროს დღესვე შეუძლია მოეტანონ დოკუმენტაციას ჩვენ ზალთან დავეხმაროთ გაფორმებაში. მოსახლეობა ირწმუნება, რომ სოფელში არსებული მძიმე სოციალური პირობების გამო საძოვრებს ვერ შეისყიდიან, თუმცა ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ ფასი რეალურია. აუქციონამდე თუ მივა საქმე, ხო? უეჭველი ვისაც აქვს საშუალება იყიდის ის, ჩვენ არა გვაქვს მაგის საშუალება, რომ მიწა ვიყიდოთ. ვის აქვს მაგის თანხა? ხალხი მშიერია, თავისა ლუკმაპური ის ფული არ აქვს, რომ მშიერი არ დაჭეს და ის ფული იყიდოს რაღაცა და შეჭამოს და იმიჭის პირის თავი აქვს, არა აქვს. ფასი რეალური არის დღესდღეობით, ესე იგი სათიბზე გექტარზე არის 20 ლარი, საძოვარზე გექტარზე არის 15 ლარი. ძალიან რეალური ფასია, მოსახლეობა ჩაულებდა, შეიძლება რომ აუცილებლად ფორმითაც იყიდოს.